ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. ქუთაისის მერობის მსურველი კი ჯერ ორი კანდიდატია ცნობილი. ესენი არიან ქალაქის მოქმედი მერი იოსებ ხახალეიშვილი და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ხატია დეკანოიძე, რომელიც როგორც უკვე ცნობილია სხვა რიგი ოპოზიციური პარტიების მხარდაჭერითაც ისარგებლებს. დღის ამბები თემაზე მოქალაქეების პოზიციით დაინტერესდა. შეფასებები არაერთგვაროვანია, თუმცა ყველა მათგანი თვლის, რომ საჭიროა კანდიდატების სიმრავლე ამ მრჩევლის მხრიდან სწორი არჩევანის გასაკეთებლად. როგორ შეაფასებთ ქუთაისის მერობის კანდიდატებს, რომლებიც უკვე დასახელდნენ? რას გააკეთებენ, არ ვიცი, მაგრამ კანდიდატებს არა უშავს, კარგი იგენი არიან. თუკი მერე გააკეთებენ, როცა დანიშნავენ. რამდენიმე კანდიდატი, რა თქმა უნდა იყოს. Да, უკვესესად ამუარჩევს ხალხი და საშუალება ექნება, რომ უფრო მეტი იგი იყოს, რომ განსაზღვროს და ამურჩევის საშუალება იყოს. როგორ ახასებთ ამ კანდიდატს? ვერ გეტყვით, ზოგადად აპოლიტიკური ვარ, მაგრამ რატომღაც მომხრე ვარ ქალაქში იყოს ქუთაისელი. Ну, გამიგერთ, მიკერძოებით. იმიტომ რომ მაინც ფესვებიდან მოდის ქალაქზე გული შეტკივა, მე შეურაცხყოფას არ ვაყენებ ქალბატონ ხატიას, რა თქმა უნდა, მომწონს მისი პოლიტიკური ისინი, მაგრამ ვისურვებდი ქალაქში ყავდეს ქუთაისელი მერი. ხატია დეკანოიძე მიხედოს იქით მისახვის. ახანა გვაცადოს ჩვენ ქუთაისლებს. ქუთაისში ყავს, იმიტომ ქუთაისში იყოს სამჭედლო რესპუბლიკის. Да и кнева კიდე. ქუთაისელი კაცი და თბილისელი კაცი ძალიან განსხვავდება ერთმანეთს. ამას თავის ტრადიციები აქვს, იმას კიდე თავიანთ ტრადიციები აქვს. ხო და რა ვიცი, მთელი კულტურა, წერლობა, სახიობები, სპორტსმენები ყველაფერი ქუთაისიდან მიდიოდა და ახლა იქიდან მოსასვლელი არაფერი არ გჭირს ჩვენ. ანუ მიგაჩნიათ რომ ქალაქის პირველი პირი აუცილებლად ქუთაისი. აუცილებლად უნდა იყოს ქუთაისი. მერობის კანდიდატებზე რას გვეტყვით? კანდიდატებს ვარტალი გითხრათ, არ ვიცი. ერთ ჩემი აზრი გამოვხატო და თქვა ეს ასე იქნება, ისე იქნება, ამის უფლებას თავს არ ვიცი და არ ვიცი. მათ ერთ მომზადების დონე ვიცი, ერთ პიროვნულად ვიცნობ, ასე რომ ვერავიზე ვერც კარგს ვიტყვი და ვერც ცუდს.